Концерти ормокмедебат оригиналури костюмеби нигбеби да картулат гадахтили мадлоба. Тбилисис саконцерто дарбаши Бьоркис первый концерти гаймарта. Исландელმა მომღერალმა სიმღერები ძირითადად მეცხრე ალბომიდან ვულნიკურადან შეასრულა. Бьоркმა სულ 15 სიმღერა იმღერა. Როგორც Бьоркის კონცერტების დირიჟორმა კონცერტის შემდეგ განაცხადა განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია საქართველოს სიმფონიური ორკესტრი, რომელმაც ერთდღეში საკმაოდ რთულ კომპოზიციების შესრულებას თავი გაართო. Тбилисис საკონცერტო дарбаши დარჩენილი გაუყიდავი ბილეთები კონცერტის ორგანიზატორებმა Студентов сачукрат даурегес. Бьоркис, шемдеги концерты Тбилисис оперисе да балетис театрши сам ноембрс гаймартеба.